İmam içeride kaldı, ama içeride kaldı. That control the systems compares the temperatures on top of the project to the konuda saçmalı var. So in order to save optimize. Yoni erti gamma cheruria mikaria rum dies stevi kribet. Mogechuno da pil gana khot realuvad realda yavena khot tumnat ebektorobas davena khot ratko onda imedia rom asti proyektebi mzgavsit. Des aris asotkor pirold proyekti amas garda me rogorc vitsi aris sabavsho baghtan dakavshirebitats igive da chven amas davagvirdebi davena khot mis efekturobas da tu ese qolaperi efekturi ikneba ratko onda შემდეგ გადავნერგავთ კიდევაც. სამხედრო ჰოსპიტალი მიესალმება British Petroleum-ის ინიციატივას ენერგოეფექტურობის სისტემის დანერგვასთან დაკავშირებით. ამ ტექნოლოგიების დანერგვით შემცირდება ენერგოეფექტურობის დანახარჯები და გარემოზე მავნე ზემოქმედება. მოხარული ვარ, რომ ვიმყოფები გორში პროექტის გახსნაზე, რომელიც მიზნად ისახავს ატმოსფეროში ნახშირო ჟანგის ემისიების შემცირებას. ეს პროექტი საკმაოდ ბევრ დანაზოგს მოიტანს. BP საქართველოში თითქმის 20 წელია წარმატებით საქმიანობს. გარდა ამისა, კომპანია სხვადასხვა პროექტს ახორციელებს. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც კერძო კომპანია სახელმწიფო სტრუქტურებთან და სხვა დონორებთან ერთად მსგავსი პროექტების განხორციელებაში ეჩართული, რაც ქვეყნისთვის კეთილდღეობის მოტანას ისახავს მიზნად.